თბილისში სპორტის საერთაშორისო ექსპერტების ვიზიტი გრძელდება. კანადელი ალან ბრამსი და ჰოლანდიელი ომარ შლინგემენი სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროში შეხვედრებს მართავენ. თბილისში უცხოელი ექსპერტები ახლა დაფუძნებული ფიზიკური აღზრდისა და სპორტის სახელმწიფო უნივერსიტეტში სპორტის მენეჯმენტის თანამედროვე სტანდარტების დანერგვისა და საერთაშორისო ხედვის გაცნობის მიზნით იმყოფებიან. სპორტულ ფედერაციებთან შეხვედრები 14 დეკემბერს დაიწყო და 17 დეკემბრის ჩათვლით გაგრძელდება. ჩვენთან იმყოფებიან ჩვენი მეგობრები, ბატონი ალან ბრამსი კანადიდან და ბატონი ომარ შლენგიმანი ჰოლანდიიდან, რომლებიც აქტიურ კონსულტაციებს და სამუშაო შეხვედრებს ატარებენ, როგორც ფედერაციის წარმომადგენლებთან, ასევე ახალ დაფუძნებული სასწავლო უნივერსიტეტის ხელმძღვანელობასთან. ის გამოცდილება, რომელიც ამ ადამიანებს გააჩნიათ, კარგი იქნება თუ ჩვენ გამოვიყენებთ ჩვენი სპორტსმენების განვითარებისათვის. ჩვენ აქ ჩამოვედით იმისათვის, რომ აქტიურად ვითანამშრომლოთ საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროსთან. ვფიქრობ, ქართულ სპორტს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი. ჩვენი ვიზიტი მიმაჩნია, რომ თბილისში წარმატებული იქნება.